რანჩოს ვიყიდით ეხლა პირველ რანჩოს. ესე იგი მოვედით და ვიყიდოთ. წავიდა ჩვენი 6000 დოლარი. აი ამ ტერიტორიაზე, რაც შემოღობილია პრინციპში. სიმართლე გითხრა, არ არის პატარა ტერიტორია, საკმაოდ დიდი ტერიტორია არის რა. უამრავი რაღაცის გაკეთება შეიძლება. მოვედით. აი ეს არის რაც გაგვაჩნია ჯერჯერობით. აქ ესე ესენი შეგვიძლია მივამტვრიოთ და ეგეც უნდა მოიქცეთ რა, მივასუფთავოთ ეხლა აქაურობა. მშვენიერია რაღაც ეს მაგარი წინსვლები არის. მოკლედ აქაურობა მივასუფთავ, იმიტომ ეს დანგრეული სახლი არ მჭირდება. მომავალში ავაშენებთ სახლს მშვენიერად, ან უკვე გამზადებული მაკეტით, ან რავი, მე თვითონაც შემიძლია მოვიფიქრო, როგორი სახლი მქონდეს და იმის მიხედვით რაც შეგვიძლია ჯერ ის მოვაშოროთ. ტიუტორიალის თემაც ეგ არის, რომ ყველაფერი უნდა დაანგრიო. ნგრევას გასწავლიან თავიდან. აი ეს დამჭირდება? არა, ეს გაფუჭებულია აშკარად. ანუ ესეთი რაღაცა გვჭირდება მომავალში, გვეხმარება წყლის შევსებაში. ხო, ერთი რასაც ვამჩნევ, არის ის, რომ ხეები არ არის, ხო? და აი ეგ არის ეხლა საინტერესო, ხის გარეშე რა უნდა ვაკეთო?